მაგისალმებით საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. მეხორბლე ფერმერებს მოსავლის რეალიზაციის პრობლემა აქვთ, ამბობენ რომ ძველი მოსავლის მხოლოდ 10% ჩაიბარეს წისქვილებმა შეთანხმებულ 70 თეთრად, დარჩენილი ნაწილი კი კვლავ გაუყიდავი რჩება. პრობლემა ახალი მოსავლის რეალიზაციაც ფერმერები წისქვილების მხრიდან აღებული ვალდებულებების შესრულებას მოითხოვენ, თავად წისქვილ კომბინატები კი შეთანხმების დარღვევაში პურის მწარმოებლებს ადანაშაულებენ. Mati galmartebit mas shemdeg rats saxamtsipom importul kulze 200 lariani droebiti mosakrebeli daatsesa tsiskhulebma aigas valdebuleba rom 1 kilogram sakobat gamosaqenebel khorbas 70 tetrad chaibarebden tu pkvilis mepureebi daakhlobit 52 laris farglebshi iqidden mati tkmit chetakhmebas ar asruleben mepureebi 47 larat khdeba pkvilis shesqidva tsiskhulebs ki ampirobebshi ar sheuzrat khorbli chetakhmebul fasat shesqidva amboben tsiskhul kombinatis tsarmomadgenlebi სიტყვიერ შეთანხმება ნახეთ რომ არ გამოდგა და ვერ იმუშავა იმიტომ რომ იმ დროს 200 ლარიანი კმაყოფილდებოდა ის 52 ლარი იმიტომ რომ არ იყო ეს ფასები იმპორტზე იმპორტირებულ ფილზე ეხლა გასაცდელია ეს 200 ლარიანი რომ სალაპარაკო და სამონიპულაციო და არ კონდეს საცხობებს ის რომ აგერ 47 ლარად შემოდის და მე წისქვილისგან ვერ ვიყიდი 52 ლარად აი ეს უნდა გააკეთო სახელმწიფომ. იყო საფრთხე. ეს იყო პურის წარმოებლები, ეს იყო ცისკო კომბინატები და ეს იყო მანავცლეები. შესაბამისად, ეს პროცესი, როდესაც დაიგეგმა და შეთანხმება შეხვდა და გადასმეტილება გამოცხადდა, აქ იყო ლაპარაკი არამარტო 70 თეთრად ჩაბარებაზე ცისკო კომბინატების მიერ ხორბლის, არამედ ლაპარაკი იყო ურთან დაკავშირებით სამიზნე საორიენტაციო ფაზზე პირველი ხარისხის ფრილის. Რომელიც ბაზარზე იქნებოდა. ეს იყო გათვლა პურის ქარხნების და შესაბამისად დასახელდა დაახლოებითი ფასი 52 ლარი 1 ტომარა ფილზე. შესაბამისად 52 ლარიდან დაითვალა ცისკლ კომბინატების კალკულაცია და ამის შემდეგ გამოაცხადეთ ჩვენ თანხმობა 70 თეთრად მილებაზე ხორბლის სასურსათო ხორბლის. შესაბამისად დღეს თუ შევხედავთ ბაზარს და იქედან მოყოლებული ფასი 47 ლარზე 1 ტომარაზე არაც დენილა, აქედან გამომდინარეა ის, რომ შესაბამისად ჩვენ პროცესში არ მონაწილეობს დღეს პურის ქარხანა, როგორც მიმღები 52 ლარის ფარგლებში ფქვილის. აქედან გამომდინარე არის ის, რომ ჩვენ ფაქტიურად პირველ ეტაპზე და უკვე ერთი თვეა გასული, ველოდებით ბაზარზე, რომ ფასი გასწორდება ისევე, როგორც ეს დაანონსეს და თავისი გათვლები წარმოადგინეს, მათ შორის სამინისტროს და შეთანხმების დროს, პურის წარმოებლებს. 2010 წლიდან დღემდე უმაღლესი განათლების სასწავლებლებში უცხოელი სტუდენტების რაოდენობა 20-ჯერ გაიზარდა. ამის შესახებ გალთენ თაგარტის ზოგადი და უმაღლესი განათლების სექტორის კვლევაში აღნიშნული. კვლევის მიხედვით დღეს საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 25000-ზე მეტი უცხო ქვეყნის მოქალაქე სწავლობს. სტუდენტები ძირითადად საქართველოში, ისრაელიდან, ინდოეთიდან და იორდანიიდან ჩამოდიან. რამ განაპირობა საქართველოში უცხოელი სტუდენტების წილის ზრდამ, რომელსაც სასწავლებლებს ანიჭებენ ისინი უპირატესობას და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქვეყანამ ამ კუთხით უფრო მეტი მოსავლის მიღება შეძლოს. ანუკა ჯოხაძე ესაუბრა როგორც განათლების დარგში ექსპერტებს, ისე უნივერსიტეტების წარმომადგენლებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, როგორია შეფასებები? ნინო, გალდენ ტაგარტის კვლევის მიხედვით უმაღლესი განათლების სექტორის შემოსავალი წლიურად 4.5%-ით გაიზარდა და 2022 წელს 0.8 მილიარდი ლარი შეადგინა. კვლევაში ვკითხულობთ, რომ უცხოელი სტუდენტების რაოდენობა 2022-23 წლებში მკვეთრად გაიზარდა ინდოელი სტუდენტების უკრაინიდან გადმოსვლის გამო, რაც საქართველოს განათლების ჰაბის სტატუსს კიდევ უფრო მეტად აძლიერებს. საქართველოში უცხოელი სტუდენტების წილი 15.2% შეადგენს და აღემატება სხვა მრავალი ქვეყნის მაჩვენებელს, მათ შორის ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს. როგორც კავკასიის უნივერსიტეტის დამფუძნებელი კახა შენგელი ამბობს, ლინა წლამდე უცხოელი სტუდენტების ინტერესი საქართველოს უნივერსიტეტებში განათლების მიღებაზე მზარდია. მისი თქმით, ამ ეტაპზე კავკასიის უნივერსიტეტში 1000 უცხოელი სტუდენტი სწავლობს, რომლებიც ინტერესდებიან არა მხოლოდ სამედიცინო მიმართულებით, არამედ ისეთი ფაკულტეტებით, მაგალითად როგორიცაა კომპიუტერული ტექნოლოგიები. შენგელი ამ ამავალ წელს სტუდენტების რაოდენობის 10-15%-იან ზრდას კი დაველის. მედიცინა არის თავარი კომპონენტი, მაგრამ არა ერთადერთი. იზრდება მოთხოვნა კომპიუტერების მოჩვენებებზე, იზრდება მოთხოვნა ბიზნესზე, იზრდება მოთხოვნა ფსიქოლოგიაზე, იზრდება მოთხოვნა საერთაშორისო თემებზე. ანუ ყველაფერზე იზრდება რეალურად მოთხოვნა უცხოელებისგან და ეს არის არა მარტო სამხრეთ დასავლეთი აზია, არამედ ეს არის აფრიკაც, ეს არის ახლო აღმოსავლეთიც, ეს არის ისრაელიც.
და დანმახარეს ჩვენთან მაგალითად ასევე არიან ევროპელები, რომლებიც დღეს საქართველოს ჩვენთან ჩამოდიან და ფულს იხდიან იმაში, რომ ქართული განათლება მიიღონ. დღეს 35000 სტუდენტი სწავლობს უცხოელი ქვეყანაში. ფიქრობ, რომ ჩემი გათვლები და ჩვენი გათვლები და არაბეყნობით ამ შემთხვევაში არს გარდელთა გარდა არს თბილისის კაპიტალს. Ფიქრობ, რომ ეს მონაცემები საშუალოდ 15-20%-ით გაიზრდება მომავალში. Ის რომ საქართველოს აქვს რეალური შანსი გახდეს განათლების ჰაბი, ადასტურებს სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათშორისი ურთიერთობის ცენტრის ხელმძღვანელი და განათლების მკვლევარი შალვა ტაბატაძე. მის თქმით, ინტერესი ცალსახად მზარდია, თუმცა მას რამდენიმე ძირითადი გამოწვევა ახლავს თან. შალვა ტაბატაძე აცხადებს, რომ გამოწვევებს შორისაა ყველაზე მნიშვნელოვანი ხარისხანი განათლება, რომლის მოლოდინიც აქ ჩამოსულ სტუდენტებს აქვთ. მისი განმარტებით, ქვეყანამ ამ კუთხით განათლების ხარისხი კიდევ უნდა გაუმჯობესოს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ეს ასე არ მოხდა, საქართველოს როგორც შესაძლო განათლების ჰაბს მნიშვნელოვანი რეპუტაციული ჭირდება შესაბამისი მაღალი ხარისხის განათლება, შესაბამისი ინფრასტრუქტურა სამედიცინო, სადაც ისინი მიიღებენ განათლებას და შესაბამისი ადამიანური რესურსი, რომლებიც ინგლისურენოვანი პროგრამის მართვას და სწავლებას მოახდენენ და ამის საკადრო რესურსის განვითარება და არსებობა ცოტა პრობლემატურია, იმიტომ რომ ბევრი არ არის ასეთი ინგლისურენოვანი ადამიანური რესურსი, შესაბამისად ამ თვალსაზრისით გამოწვევა ექნებათ და გამოწვევა იქნება ჩვენი განათლების სისტემისთვის, იმიტომ რომ თუ კი ხარისხი დავარდა და აღმოჩნდა, რომ კი იღებენ დიპლომებს, მაგრამ ეს სპეციალისტები ვერ ახერხებენ მაგალითად სალიცენზიო გამოცდების ჩაბარებას, ექიმების ლიცენზირებისას, რა თქმა უნდა, ეს ჩვენს პრესტიჟზე დიდ დარტყმას მიიტანს. Კალდენ დაგარდეს კვლევის მიხედვით, უცხოელი სტუდენტების უმრავლესობა დღეს კერძო უნივერსიტეტებში სწავლობს. ყველაზე პოპულარული კი ჯანდაცვის სამაგისტრო პროგრამებია. კერძო უმაღლესი სასწავლებლების შემოსავალი ბოლო 10 წელიწადში მოთხოვნის ზრდის პარალელურად, რა თქმა უნდა, გაზრდილია და 83 მილიონიდან 312 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. საქართველოს კერძო უმაღლეს სასწავლებლებში სწავლის წლიური საფასური კი 2250 ლარიდან 30000 ლარამდე მერყეობს. მადლობა ანუკა, რამ განაპირობა საქართველოში უცხოელი სტუდენტების წილის ზრდა? ანუკა ჯოხაძემ გაგოცნო არსებული ტენდენცია. Საქართველოში თევზის წარმოება კვლავ ფრაგმენტულია და საწარმოო დონეზე განუვითარებელი რჩება. ოფიციალური მონაცემებით აკვაკულტურის სექტორის 90% ფერმერულ მეურნეობებზე მოდის და ეს სტატუსკო წლები არ იცვლება. გასულ წელს ქვეყნის ტერიტორიაზე ტბორებსა და წყალსატევებში წარმოებული თევზის 61% სწორედ ოჯახურ მეურნეობებში იყო წარმოებული და თუ არ ჩავთვლით ზუთხისებრთა სახეობას, სადაც წარმოებული პროდუქციის 93% მოდის საწარმოებზე, ბაზარზე სხვა სახეობის მთავარი მიმწოდებლები საოჯახო მეურნეობები არიან. საქართველოში თევზის მოხმარება მკვეთრად ჩამორჩება მაგალითად საშუალო ევროპულ მაჩვენებელს, რომ აღარაფერი ვთქვათ აზიაზე, სადაც თევზის მოხმარება ერთულ მოსახლეზე 30-40 კილოგრამს აღწევს. მოხმარების დაბალი მაჩვენებლის მიუხედავად ადგილობრივად საჭირო თევზ პროდუქტების მხოლოდ მცირე ნაწილი იწარმოება ქვეყანაში. 2022 წელს საქართველოში თევზის წარმოება შემცირდა. გასულ წელს ჯამურმა წარმოებამ 2792 ტონა შეადგინა, რაც 79 ტონით ნაკლებია 2021 წელს რეკორდულ მაჩვენებელზე. თევზებს შორის ყველაზე გავრცელებული სახეობა არის ცისარტყელა კალმახი. წარმოების უდიდესი წილი 92% სწორედ ორაგულისებრთა და კობრისებრთა ოჯახის თევზის წარმოებაზე მოდის. ყველაზე დიდი რაოდენობით თევზის წარმოება კი ხდება კახეთის რაიონში, სადაც ჯამურად 985 ტონა თევზი აწარმოეს. მაჩვენებლით მეორე ადგილზეა შიდა ქართლი 928 ტონით, შემდეგ მოდის გურია, სამეგრელო, სამცხე-ჯავახეთი, იმერეთი და აჭარა. ამ ფონზე საკმაოდ მაღალია იმპორტი. მაგალითად 2022 წელს თითქმის 19000 ტონა თევზის იმპორტი მოხდა, რისთვისაც ქვეყნიდან 58 მილიონი დოლარი გავიდა. ექსპორტს შევხედავთ, მხოლოდ 5 მილიონი დოლარის 949 ტონა ახალი ან გაციებული ან გაყინული ნული თევზის ექსპორტია განხორციელებული. რატომ ვერ ახერხებს ზღვისპირა და თანაც წყალუხვი ქვეყანა თევზის წარმოებას, რატომ ვერ ვითარდება თევზის მეურნეობები და რატომ არის იმ მცირე საწარმოებშიც კი, რაც გვაქვს დაბალი მწარმოებლურობა? ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაცია ფორეჯის დამფუძნებელი სოფო დიასამიძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. სოფო, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთით. სოფო, მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში სულ უფრო აქტიურად არის საუბარი, რომ ხელოვნურ მეურნეობებში თევზის წარმოებაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი, საქართველოს შემთხვევაში ტენდენციები არ იცვლება. წყალუხვი ქვეყანაში ვერ ვახერხებ თევზის წარმოებას. თქვენი შეფასებით, რა აფერხებს ამ პროცესს, რატომ ვერ ვხედავთ თევზის წარმოების პოტენციალს? მოგესალმებით, დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის, ჩართვისთვის.
ყველაზე აქტიური წელი აკვაკულტურაში არის 2023 წელი. წელს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ძვრები აკვაკულტურაში. Mă უსმენდი ხა საქსტატის მონაცემს და მანამდეც გაცნობილი ვიყავით ამ ინფორმაციას. Თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ საქართველოს ძირითად ფერმერულ მეურნეობაში იწარმოება ცისარტყელა კალმახი და ორებული სეფთა, ეს ერთ-ერთი სახეობა და მათ შორის კობრიც. Ნახეთ, როგორ არის წლები, ეს დარგი იყო აბსოლუტურად უკონტროლო, ანუ არ იყო კანონი, არ იყო ის რეგულაციები, რაც დარჩება განვითარებისთვის, არ იყო ის შესაძლებლობები, არის საკითხები, რომელიც დღემდე გამოწვევად რჩება აკვაკულტურაში. Ეს არის შესაბამისი ცოდნის ბაზა, განათლების სისტემაში, მეთევზეობის დარგის ჩართულობა და ესე ვთქვათ, უფრო მეტი გააქტიურება ამ საკითხის, თუმცა მოგახსენებათ, რომ 2023 წლის მარტში ჩვენი, ანუ სახელმწიფო მიიღო კანონი აკვაკულტურის შესახებ, რომელიც ამოქმედა, ეს არის სანებართვოს, ძირითადად ეხება ეს ნებართვოს აკვაკულტურის საქმიანობის შესახებ, ასევე მათ შორის ჩართული არის აქტიურად სურსათის ეროვნული სააგენტო კვებითი ღირებულების და ხარისხის მაჩვენებლად. საკმაოდ დატვირთულია 2023 წელი, მინდა გითხრათ აკვაკულტურის დარგში. ასე არის ზონირება, გამოიყო ზღვაში ზონები, სადაც უნდა განვითარდეს მარიკულტურა და ეს არის საკმაოდ ისეთი იმედის მომცემი, რომ განვითარდეს სახმელეთო მეურნეობა. Შეიძლება ვთქვათ, რომ აფერხებდა ამ სექტორს ის, რომ ვთქვათ, არ იყო შესაბამისი რეგულაციები სექტორში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიმართულებით არის გამოწვევა, მათ შორის არის მაგალითად დაავადებების გავრცელება, რომ ჩვენ ვიცით, რომ მაგალითად იგივე მოდინებაზე არსებულ მეურნეობებში ძალიან მარტივად ხდება დაავადების გავრცელება. Ამას ჭირდებოდა რეგულაცია, აი რატომ არ ხდება მაგალითად იგივე ფილტრებში, ვთქვათ, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში მიმართვა რაღაც სახსრების? Არ არის ეს ინვესტიციები საჭირო, თუ ვერ ხედავენ, თუ აი არის თქვათ ფინანსების ხელმისაწვდომობის ნაკლებობა? Აი რა პრობლემას გამოყოფთით ამ მიმართულებით? აკვაკულტურის შესახებ კანონი როცა მიიღო სახელმწიფო და ჩვენ აქტიურად ვიყავით ჩართული თავიდან ეს და შემდეგ უკვე ამის გაცნობის მიმართულებით ფერმერებთან, ნახეთ, იყოს პრობლემა, რომ აი რატომ და ჩვენ არ გჭირდება და ჩვენთვის ვაშენებთ ამ მეურნეობას და რატომღა სწორედ არ აღიქვეს პირველ ეტაპზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს. ერთ-ერთი პუნქტი აკვაკულტურის შესახებ კანონში, რომ უნდა ვაკონტროლოთ თევზის ჯანმრთელობა ჩვენს მეურნეობებში. ნახეთ, თუ მე სახელმწიფო დამავალდებულებს, რომ მე ჩემს თევზის მეურნეობებში არ უნდა ვაკონტროლო თევზის ჯანმრთელობა, შესაბამისად ივალდებულებს საკუთარ თავსაც, რომ მე ეს სერვისი უნდა მქონდეს ქვეყანაში ხელმისაწვდომი. Ანუ მე უნდა შეუძლო ლაბორატორიაში მისვლა და იმ სერვისის მიღება, რომელიც მე დაავადების მართვაში უნდა დამეხმაროს. ამიტომ კარგია, როცა მივიღეთ კანონი, ამას ჭირდება ალბათ რამოდენიმე წელი დაჭირდება, რომ სულ ბოლომდე ეს ყველაფერი და თავის ადგილას მიდეს, როგორც ფერმერმა გაიგოს სწორად აი ამ რეგულაციის მნიშვნელობა, რომ მისთვისაც მნიშვნელოვანია ეს რეგულაციები, და ფიქრობ, რომ ძალიან მალე დალაგდება და უფრო მეტიც. ეხლა როდესაც წეღა ზონირებაზე ვლაპარაკობთ ზღვაში, როდესაც დავიწყეთ მარიკულტურაზე, გამოიყო ზონები და ისე განვითარდეს ზღვაში ჩვენთან მარიკულტურა, ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის აქ, რომ აუცილებლად უნდა განვითარდეს სახმელეთო მეურნეობები. ის ჩასასმელი მასალა, რაც საჭირო იქნება ზღვაში, აუცილებლად უნდა იყოს ჩვენთან წარმოებული ჩვენს ქვეყანაში. ეს არის უპირობო და ეს ძალიან შეუწყობს დარგს განვითარებაში ხელს. და ეს ყველა პრობლემა, რაც ნახეთ, ხმელეთზე მეტნაკლებად მართავს დაავადებებს, ხო, მაგრამ ზღვაში ამის საკმაოდ დიდი პრობლემა იქნება. ამიტომ უკვე აუცილებელი იქნება ეს ლაბორატორიის არსებობა, სამეცნიერო კვლევითი არსებობა, სამეცნიერო ლაბორატორიის არსებობა და ასე შემდეგ. ის რაც ჭირდება ზოგადად დარგს, კომპლექსური არის ის პრობლემები, რომელიც ამ დარგში თელი ჯაჭვი, თელი ჯაჭვი, სამეწარმეო ჯაჭვი აეწყობა მთლიანად და კი ლაბორატორია, საწარმოება, რაც აქამდე რჩებოდა უდიდეს გამოწვევად აკვაკულტურაში. და შესაბამისადაც იქნება დაინტერესება იმით, რომ ამ დარგს უფრო გაცილებით სერიოზულად მოუკიდოთ ხელი. განათლება და ეს მიდგომები თანამედროვე ტექნოლოგიებზე შეურჩევა გამოწვევა და მე ვფიქრობ, რომ ამაზე ძალიან მალე გაითავისეს ფერმერები და გვაქვს უკვე რამოდენიმე შემთხვევა. ეხლა ჩვენ საქსტატის მონაცემებს და კლებაზე ვლაპარაკობთ, მაგრამ 2019-2020 წელში გაცილებით მეტი კლება იყო თევზის წარმოების პოსტკოვიდური პერიოდის შემდეგ. მეტნაკლებად უფრო ესე ამოქმედი და ეს დარგი და მე შემიდაკითხა თამამად, რომ აჭარაში მაგალითად დღეს, როდესაც აჭარის სტატისტიკას გადავხედავთ, მე ამას ახლა რაღაც ინფორმაციაზე დაყრდნობთ, არა საკუთარი თვალით უყურებთ ამაზე, მოგეხსენებათ ასე
წარმოადგენა წერის უფლებების სამინისტროს ექსტენციის სამსახურსაც და ყოველდღიურად მაქვს შეხება თითოეულ ფერმერებთან. აჭარაში როგორც გაჩერებული მეურნეობა, ასევე ახალი საწარმოები დაახლოებით 15 მეურნეობა 2022 წლის ნოემბრიდან ამ პერიოდამდე ამოქმედა. Dalin s-a interesat că în ramde gen mi-axenet, șavzgoași, gama copli, locație, virva, locație, aris, gama copli, rogurt suicid, aris tu aroc, da, intereseba, da, sakme și tu gada i targuna, istrom, tu ar vrea locația, vitu tromic neba, tu aris business izgan interesi, da, uca da, iți otvara, raime tipi zurebi am cotrit. Ne-a dat aris kirat, conde, da, intereseba, aș tu ne fac rogurt, par muselum, sa agent, tu scoală, tot am informație, da, interesa, mod. Didia, roalocația, coala, al maximul și în teozearare, s-ar smogu scripte, s-ar se vocam copilul să o locație, bida, interesează, la fond, asta, ce am spus, perioada, coala, zis, asi, halua, am spus, vine să arunde ca, etos, roguri, mi martul, bita, s-ar vedea, au des, arăze, nici nu, nici s-ar vedea, es auțile, bla, ce uți pops, hăl, sahmele, tu meu, nu, bizgar, mi pare, pas, auțile, bla, dupi, roguri, si, mi-o, ceasa, smele, masa, la, unde ai crez mocmanele ciuentani. Anu ciuenii ar glăbru ce s-a smelit masa la unde gaudez zvoaștea. E zanem nișnovani, într-o iho periodi, rodi s-a steuzis mocmane are o problemă, vreo tico realizăția, și în dechi am isi problema. Mare de adică s-a petri pandemii, zdoi s-o mucle, teuzis realizăția, i se obahtă problema de a vedea hârtă de permere, am ușem țibeți armoaiba, mă avem mehoi ghive, ai să tu halota, am omis perioada, mă dam din migrire bulma, Ucraina, mă dă rusma turistă, ce scoi ca neșit cu nu turiste, mă așa mi-a zis, că de o plucă activ, ai sunt, te-au zis, mă humare, mă gaizer, deși am zis, gaizer, veți armoaibați. Mă avem să arăți, să mă risim, trebuie să arăți, iset maștave ze uila pare cu te targi si set canut care baze rogoța și dau șut mezobel trucheci. Sofă, am de nedari și este atlebi. Ce tal mohmare, bă, zalien da baliari, să faus monățe mi bici, o mare ali se strat cu onda, ahali monățe mi magram rat, monățe mi bici, gocs, at kiloze da baliari, scho ercul mo sahlezeț, le urmă mohmare, bă, ho roa kilogram, am de zalien da bali mai cionebile, mașin tu șeu hedat scho cunep, pe urad meti ari, sam gel ot gel meti, ia, o ahlez cuneptan și dar epteți. Ram de nedari, le barom export. Și dacă ხმაროს ამ კუთხით იგივე მეზობელ ქვეყნებში, მე ხა ვახსენე მონაცემები თქვა დაახლოებით 5 მილიონი იყო 2022 წელს გასული ექსპორტზე თევზი. Რამდენად არის შესაძლებელი და პოტენციალი რომ გაიზარდოს თქვა საექსპორტო ბაზრები ამ ბაზრებზე ჩვენი წილი და ძალიან საინტერესოა კიდე საკმაოდ შეზღუდულები ვართ სახეობებში, რომელსაც საქართველო აწარმოებს. Ეს არის კალმახი, მცირე რაოდენობით ზუთხი და კობრისებრთა ოჯახი. Რატომ არ ვაწარმოებთ სხვა თევზს ამაზე მოთხოვნა არ არის თუ უბრალოდ შესაძლებლობები გვაქვს ნაკლები. Ამ ორ კითხას გავაერთიანებ. Ეხა არა მარტო მოთხოვნა. Კი ბატონო. ნახეთ საექსპორტო მიმართულებასაც შეეხება ჩვენსა მოგეხსენებათ არის მხოლოდ შავი ზღვის ხამსა რომელიც ჩვენსგან ექსპორტზე გადის. სამწუხაროდ სხვა თევზებთან იგივე კალმახთან რასაც ადგილზე ვაწარმოებთ ასევე გვაქვს მაღალი მაჩვენებელი იმპორტის. Am etapistul, dar eu vin de două, pentru că ძალიან მალე ეს მაჩვენებელი ზიცხვი, ეს სადღაც 15-17% აუცილებლად შეიძლება იმპორტის. Ნახეთ როგორი საკითხია, თავიდან იყო რაღაც ქაოტურად აკვაკულტურაში ეს მეკალმახრობის განვითარების თემა. Ნახეთ თანდათან ფერმერები ცდილობენ გადავიდნენ თანამედროვე ტექნოლოგიაზე, უფრო მეტი ინტერესი გამოიხატა ექსპორტზე, სამწუხაროდ ამ მიმართულებით ჯერ ვერ ფიქრობთ, იმიტომ რომ თუ არ გვექნება მდგრადი წარმოება თევზის ექსპორტზე ფიქრიც ერთ მეტია. Მით უმეტეს, როდესაც ამ ხელა მაჩვენებელია იმპორტის ფიქრობთ, რომ ჯერ ადგილობრივ ბაზარი უნდა დაკმაყოფილდეს. Რა შეიძლება თევზის მოხმარების თემაზე, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში მაღალია ფასი თევზის და ამიტომ მოხმარებაზე ალბათ ეს მოქმედებს მოხმარებაზე, მაგრამ ნახეთ, როდესაც გაიზრდება წარმოება, თვითონ გამოზრდის პროცესი რთულია, რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული იმპორტირებულ საკვებზე, რომელიც შემოდის ჩვენს ქვეყანაში და ადგილზე არის წარმოება. Მაგრამ საკმაოდ დიდი არის საკვებზე დანახარჯი. 70% მოდის მთლიანი სამეურნეო ხარჯი, 70% მოდის საკვებზე, რომელიც იმპორტირებულია. Ამ დროს ყველაფერთან ცირე წარმოება და არასტაბილური წარმოება, კიდე ბაზარზე რაც საკმაოდ ნიშნის ხელს. Ამიტომ, როდესაც დარგი რაღაც ფორმაში და მე ვფიქრობ, რომ 2024 წელს ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით თქვენთან და აი უკვე აი ესეთი იმედიანი აკვაკულტურაში. Მე არასდროს არ ყოფილვარ უკვე 13 წელი ამ სფეროში ვარ. გამომდინარე იქედან, რომ სულ ვამბობ, რომ დარგს ჭირდება მდგრადი განვითარება და ეს მდგრადი განვითარების ეტაპზე თქვენ ვართ ახლა. Იმიტომ რომ მივიღეთ კანონი, რეგულაციები
Tia, sapa, găsmit ce mi-a. Găsmit, ce mi-a. Ce mi-a. Da, să s-a rulis că nu dați auide, tata tuari și s-ați zebeli. Zalian moc letrom și eva pasat. Tia, găsmit sapa ce mi-a. Ძალიან დიდი მადლობა, Სოფო, დაველოდებით ამ შედეგებს და იცით რომ BMG ძალიან აქტიურად აშუქებს ამ თემას. Სოფო დიასამიძე, ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაცია ფორეჯის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. Საქმის კურსი კი ამით დასრულებულია. Ეთერში ბრუნდებით 17:40-ზე დაგველოდეთ დღეებით.